წარმომადგენლობა ჩამოვიდა ბორჯომში, რათა მხარი დაუჭიროს ოპოზიციურ საკრებულოს, რომელმაც პირველად საქართველოს უახლოეს ისტორიაში უარი უთხრა მართველ ძალას ხელფასების მტაცებურ ზრდაზე. შესაბამისად, ყველა ჩვენგანის ვალია, გვერდში დაუდგეთ აი ამ დეპუტაციას, რომლებმაც ზნეობრივი გმირობის მაგალითი ჩაიდინეს და მოუწოდოთ ხელისუფლებას თავი დაანებეთ დევნას, პროვოკაციებს, გადაყენება გადმოყენებას და იმპიჩმენტებს. წამდეგ შემთხვევაში ეს დამთავრდება პირადად თქვენი იმპიჩმენტით და თქვენი წასული პოლიტიკური არენიდან. ხალხი უზნეობას, უსამართლობას არავის არ პატიობს, არც დაბლა და არც მაღლა. და ყველამ გაიხსენოს ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის მაგალითი რამდენიმე კვირის წინანდელი, როდესაც კონგრესმა არ დაამტკიცა ხელფასები ფედერალური მთავრობის და ამერიკული სამინისტროები დაიკეტა, სანამ არ გახდა ოპტიმალურ დონეზე ეს ანაზღაურება და მერე გაიხსნა. რა პრობლემაა? დღეს არ დაამტკიცა ხვალწამჟილობა შეთანხმდებიან ოპტიმალურ ვარიანტზე. ოღონდ ისე არა, რომ იქ გვერდზე ადამიანის შიმშილით კვდებოდეს და აქ მისი პენსიის ასმაგ რაოდენობას ნებისმიერი ხელმძღვანელი იღებდეს. ეს უკვე არც სამართლიანობაა და არც სახელმწიფოა და არც ზნეობა. ბატონო სალამი, არის საგანმანათლებლო, რომ საკრებულოს, ბორჯომ საკრებულოს წევრთა უმრავლესობა და ანუ მხარს უჭერს იმპიჩმენტს. მათ შორის თავმჯდომარის თანაპარტიელებიც. მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ თანაბრად გვიყვარს ბორჯომი და ყველა ბორჯომელი. და ჩვენ ბორჯომს არ ვყოფთ პოზიცია და ოპოზიცია. მაგრამ ოპოზიციური დეპუტაციის გადაწყვეტილება, ვიმეორებ, სამაგალითო და ზნეობრივია მთელი საქართველოს თვითმმართველობისათვის, მათ შორის პარლამენტისთვისაც. არასოდეს ჩვენს პარლამენტს თავრობისათვის ხელფასების წარმოდგენილი პროექტზე უარი არ უთხოვს. და 25 წელია მტკიცდება ხრიგი ხრიგინით, რასაც ითხოვს თავრობა. ერთადერთი მერცხალი გამოჩნდა ბორჯომში. ამიტომ ყველა თანაბრად უნდა მოუფრთხილდეთ აი ამ პოზიციას, მათ შორის პირველ რიგში ჩემი ბორჯომელები. შესაბამისად ვიმედოვნებ, რომ ოპოზიციური ის ორი დეპუტატი თავის გადაწყვეტილებას შეცვლის, თუ ასეთი აქვს მიღებული და მათი ხელმძღვანელები თბილისში არ მოახდენენ ზეწოლას, არასწორ ზეწოლას, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად დღეს მხარს უჭერთ პატრიოტულ ალიანსს. ჩვენი დეპუტატი ლევორისული პარტიიდან არის ერთადერთი გიორგი გიოაშვილია. და რამდენიმე დეპუტატი არის თქვა ნაციონალებიდან, ევროპული საქართველოდან, ხო? უმრავლესობა არის პატრიოტულ ალიანსის დეპუტაცია და მათ შორის საქართველოს თავმჯდომარე. და მე უჭერ მხარს ამ პარტიის წარმომადგენლობას და თვითონ მათი პარტიის ცენტრი მხარს არ უჭერდეს და პირიქით შეუერთდეს ხელისუფლებას რეპრესიებსა და იმპიჩმენტში, ეს იქნება ძალიან დამანგრეველი თლიანი სიტუაციისთვის და კონკრეტულად